მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ვყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო სასიყვარულო თემაზე. ექნება თქვენს ცხოვრებას, თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, გრძნობები, ფიქრები, ერთად ყოფნის სურვილი. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ესე იგი, ექნება თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, გრძნობები, ფიქრები, ერთად ყოფნის სურვილი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც მის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია და ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რომელიც გაჟღერდება აი ეხლა ტაროსაგან, ჯეინ ოსტინის ტაროსაგან. Ai să te iei asta, ai un ahet. Se cam mai pune. E să iei în schemis mehedui tișleba. Pirveli. Pirveli, tkven orni, rugur hedas. Rugur hedat, tkven ors. Și zamit. Pirveli. Tkven orni, როგორ ხედავთ თქვენ ჯეინ ოსტინის ტარო. Პირველი შეკითხვა, თქვენ ორს როგორ ხედავთ? Მეორე, რისი თქმა უნდა თქვენთვის ჩაფიქრებულ პიროვნებას? Რისი თქმა უნდა და არ გეუბნებათ? Არადა თქვენ ენდობით მას, ნახოთ აბა რისი თქმა უნდა, რაც უნდა იცოდეთ. Მესამე, თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში. მეოთხე, ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. Რამდენად ადასტურებს აი ამ სიტყვებს ტარო? Ურთიერთობა, ეს არის ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. Ნახოთ. მეხუთე, ურთიერთობა, რომელსაც აქვს დაოჯახების პერსპექტივა. Როგორ ადასტურებს ამ აზრს ტარო? Ურთიერთობა, რომელსაც აქვს დაოჯახების პერსპექტივა. Აი ნახოთ. Პირველი, თქვენ ორნი. თქვენ ორნი. Შენიერ ინფორმაცია, ვარსკვლავი. Ვარსკვლავები. Აქ ჩანს პერსპექტივა. თქვენ ორის ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩანს. Შეყვარებული ქალბატონი და მამაკაციც თქვენზე შეყვარებული, ვინაიდან აქ ამოვიდა ნახეთ ვალეტი, მონეტების აგურის ვალეტი. Მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Ეს არის საერთოდ ზოგადად ვარსკვლავი არის მიზნის მიღწევა. Მართალია მოკლე ვადაში არა, ორ დღეში და შეიძლება ორ თვეშიც არა, მაგრამ თქვენი მიზანი მიაღწევს, თქვენი ჩანაფიქრი ასრულდება. მეორე, რისი თქმა უნდა თქვენთვის? რისი თქმა უნდა თქვენთვის? Risi tkma unda tkventvis. Cit es aris echkareba ragats am pirovnebas tkventan mimartebashi. Tken zalyan ainteresebt mas. Mistvis khart zalyan zaintereso da bolomde amoutsnobi. Da svatashoris khshirat fikrobs amaze rom siandvileshi rogori khart kargat argitsnobt. Არ გიცნობთ, ბოლომდე კარგად არ გიცნობთ. Აბა ნახოთ შემდეგ მესამე, თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი, აი ეს არის თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი არის ერთად იყოთ სულ. სხვათა შორის პერსპექტივაც არის, რომ ერთად გაისეირნოთ, გზა ჩანს, ექვსიანი. ეს არის გზა. თქვენი გასეირნება. მეოთხე, ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. Რამდენად ადასტურებს ამას ტარო? Ნახოთ. ურთიერთობა, რომელიც გავსებთ ენერგიით. Კი ბატონო, ნახეთ, რამხელა ენერგია ჩანს აქ, რამხელა მხიარულება. Შეხედეთ, რამხელა მხიარულება. გზა ჩანს, რაღაც სასიხარულო გზა თქვენთვის.
მეხუთე ურთიერთობა რომელსაც აქვს დაოჯახების პერსპექტივა. ვნახოთ, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას დაოჯახების პერსპექტივა. თქვენ უკვე იცით. იცით უკვე გულის სიღრმეში, რომ ეს ურთიერთობა დაოჯახებით დაგვირგვინდება. იცით, ჩემო კარგო. მინიშნებებით, ქალური ინტუიციით, რომ ეს პიროვნება თქვენგან არსად არ წავა და არავისთან არ წავა. თქვენ ამას ხვდებით უკვე. Ეს არის რვიანის მონეტები. Და მოდით ნახოთ, როგორ იგრძნობთ თავს, ან ეხლა როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში, ნახოთ. შვენივრად კარგად, სულ აწითლებულია კარტი. აი ნახეთ, შვენივრად კარგად გრძნობთ თავს. იცით რა, გიყვართ თამაში მასთან. ეთამაშებით, ეგინკლავებით. ეს არ არის კონფლიქტი. Უბრალოდ აღიზიანებთ რაღაცნაირად. Როგორც აბეზარი, მაგალითად, როგორ ვთქვა. აბეზარი ანცი ბავშვი, აი ესე ცელკობთ, ეხუმრებით, ეთამაშებით. Რას ელოდებით მისგან? Ნახოთ, რას ელოდებით მისგან. მისგან ელოდებით, ნახეთ, ათიანის კვერთხები, ეს არის. მისგან ელოდებით საჩუქარს, ალბათ, ალბათ. აი, რაღაც კარგს ელოდებით, იმიტომ ათიანის კვერთხები, ეს არის დიდი ენერგია. მისგან ელოდებით ერთხელაც, რომ გეტყვით, რომ აი, ვიყოთ ერთად. ან ერთად წავიდეთ საზღვარგარეთ, ან რაღაცა აქტივობას ელოდებით მისგან. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს აქტივობა შეგისრულოთ თქვენ. აგისრულოთ. აქტივობა. აქ მოვიდა ჯოკერი. თქვენი მანიპულაცია ჩანს. იცით, ძალიან ბევრს ვფიქრობთ ამ ამბავზე, ამ ურთიერთობაზე, თუმცა არ იმჩნევთ. Da, am თქვენს ფიქრებს ატარებთ აი ხუმრობა ხუმრობაში რაღაცა ესე. Რომ ყველაფერს მისცეთ ძალიან ისეთი პოზიტიური ელფერი, ძალიან კარგი, მშვენიერი, ეს არის სიბრძნე. Არ დაიცით რა არის, როცა მარტო ხართ შეიძლება ძალიან ჩაუღმავდეთ ხოლმე ამ ფიქრებს. Მას არაჩვენებთ. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ. ეს პიროვნება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. აი, თუნდაც შორს იყოს, მაგრამ თქვენზე ფიქრობდეს. თუნდაც არ ხედავდეთ. თუნდაც არ ხედავდეთ. კი, არ ხედავდეთ. აი, თუნდაც ახლოს არ იყოს, მაგრამ რომ იცით, რომ მას უყარხართ, თქვენ უკვე მშვიდად ხართ. Რაღაცა ესეთი სიტუაცია. Რამდენად სანდოა ეს პიროვნება, რამდენად ერთგულია ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში. კი, სანდოა. ძალიან საინტერესოა. ხთიური ციფრი, ცხრიანის კვერთხები. მშვიდობა. ენერგია ამ ურთიერთობაში ტრიალებს, ენერგია, მშვიდობა, სიყვარული. Და მოდით ახლა კიდევ დავუსვათ რამდენიმე შეკითხვა, ისინი ავიღოთ. მისი გულწრფელობა და აი მაგალითად რას გეტყვით წლევანდელი წლის ბოლოს. რას გეტყვით? ესე იგი, რაღაც ორი თვე დარჩა, ხო, წლის ბოლომდე. რას გეტყვით წლის ბოლომდე? წლის ბოლომდე რას გეტყვით? აბა ვნახოთ, მისი სიტყვები. მისი შემოთავაზება, მისი სიტყვები. წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე ისევ ამოვიდა ეს. ისევ ამოვიდა ეს. რაღაცის თქმა უნდა ამ ადამიანსა ვერ გეუბნებათ. რისი თქმა უნდა, ვნახოთ. რისი თქმა უნდა ამ ადამიანს? შვიდიანის კვერთხები. ბედნიერება ზღურია თქვენთან ერთად.
უნდა მას რომ ერთად იყოთ. Ერთად იბედნიეროთ, იბედნიეროთ, ერთად გაიზიაროთ სიხარული. Ერთმანეთის სიხარული და ბედნიერება. Და ვნახოთ მისი სურვილი დაოჯახების. Მისი სურვილი დაოჯახების არის დიდი. Amaze pikrops. Ძალიან ხშირად pikrops amaze, რომ იყოს დასტაბილურებული ეს ურთიერთობა. Და რომ აღარ იყოს რაღაცა გაურკვევლობა. Ახლა ეს ისეთ ინფორმაცია მოვიდა, რომ ყველაზე ალბათ არ რეზონირდება, ამიტომ რომ თქვენ ხო ბევრი ხართ და რანაირად შეიძლება რომ ახლა ყველაზე რეზონირდეს. Ვიღაცა ვიღაცისთვის აბსურდი იქნება ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის მისაღები და უფრო ახლო მის სიტუაციასთან. Ადამიანი, რომელიც ელოდება ხელშემწყობ რაღაც სიტუაციას, რომ ეგრევე გითხრათ, რომ მოდი ერთად ვიყოთ, ერთად ვიცხოვროთ, შევქმნათ ოჯახი, ან რაღაც ამდაგვარი, ჯვარ დავიწეროთ ან რაღაცა. არ ჩქარობს ყოველ შემთხვევაში, ფიქრობს. Თითქოს ტკბება აი ამ თავისუფლებით და აი ამ სიყვარულით ტკბება. ახანგრძლივებს აი ამ ურთიერთობას. Ამ გრძნობას. Თითქოს აი ამ გაურკვევლობაში ყოფნა მას ხიბლავს. Და ამ სიყვარულში ყოფნა. Მოკლედ კარგი ურთიერთობა მოვიდა. Ზოგადად ამ ურთიერთობას როგორ ხედავს აბა? ჯეინ ოსტინის ტარო. Ეს ურთიერთობა არის ფიქრიანი. Ეს ურთიერთობა არის დარდიანი, იცით? Ჩუმად ორივე მხარე დარდობთ. Არადა დიდი სიყვარულია. Აი ნახეთ, დიდი სიყვარული გაქვთ ერთმანეთის. Და ძალიან მალე დადგება დრო, რისი? Თქვენ ძალიან კარგად იცით, რისი დრო. Რისი დროს დადგება და რაც მოდის, თქვენ უნდა იყოთ ერთად და უნდა დაოჯახდეთ და ერთად გააგრძელოთ ცხოვრება. Ну, ახლა ეტყობა ძალიან ბევრი. Ხო, აი ნახეთ, ტუზის გული ამოვიდა, ტუზის გული. Ეს ხო უზარმაზარი სიხარულია. Უზარმაზარი სიხარული, ეს არის დაწყვილება, რომანტიკული სიყვარული, რომანტიკული ბედნიერება, გასეირნება ერთად ცხოვრება, ყველაფერთან ასოცირდება რაც არის ბედნიერება. Ასე რომ შემოკარგებო თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო. ასეთ თემაზე. Ექნება თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, გრძნობები, ფიქრები, ერთად ყოფნის სურვილი. თქვენთვის მშვენიერი ინფორმაცია იყო, იმედის მომცემი ინფორმაცია იყო და ეს უკვე არის პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში ისე, როგორც არის საჭირო თქვენთან მიმართებაში. Თუ ვთქვათ რამე ეჭვებია, რომ დაალაგდეს ეჭვები და რეალობად იქცეს. Და აღარ იყოს ის რაღაცა კითხვის ნიშნები რაღაც რაღაცეებზე და რომ გაირკვეს ყველაფერი დროულად და რომ დაწყნარდეთ თქვენც და ისიც ვინაიდან ძალიან დიდი ღელვა ჩანს ორივესაგან ტაროში ყოველ შემთხვევაში და ისე ერთმანეთს არაჩვენებთ ამ ღელვას. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ამერიკე დამიმეციჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც. WhatsApp-ი, Viber-ი, Telegram-ი, Skype-ი, Messenger-ი. შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ აი ამ აპლიკაციებში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ვიდეოს ზარით ონლაინში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა.
ორმხრივი სიყვარული, ერთგულება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.